მე ნათია ვარ ჯანმრთელი ჯანსაღი აღდგენილი სული მოტივებული შეწყალებული სული მარადიული სული ვარ დაუტყვევებელი დაუცეპირებელი დაუბლოკველი დაუჭრელი აუჭრელი შეუჭრელი მიუჭრელი მოუჭრელი ჩემი ენერგიები ნიკა კნერას ბაზარი ვაიუცა ვარ განთავისუფლებული რაბსკი აშენიკებისაგან მონური სისტემებისაგან ცრუწვენებით სუმწავსებისაგან ცრუ ეკონებისაგან ცრუ ფიცილებისაგან ვარ განთავისუფლებული დოგოვორებისაგან დოგოვორები აბრუნაეცა პარტალები ზაკრივაეცა მიმიტებებია ყველასათვის დავთხოვ პატიებას ყველას ეხლა რაზე მინდა ვისაუბრო მე ჩემ თავთან მე არავის არაფერს არ ვასწავლი და ვერ ვასწავლი მე ჯერ ვასწავლი ჩემ თავს იმიტომ რომ მე ვარ მარადიული სული და უნდა ვასწავლო ჩემ თავს ჯერ პირველ რიგში და ჩემი ენერგიები უნდა მოახმარო ჩემ თავს ჯერ პირველ რიგში ეხლა რა ქვია რა არის ჩვენი ენერგიები რა არის ჟივას ენერგიები რა არის რა ქვია კოსმო ენერგიები რა არის აბსოლუტის ენერგიები რა არის სულის ენერგიები რა არის ანგელოზების ენერგიები საერთოდ ეხლა სულის ენერგიები კოსმო ენერგიები აბსოლუტის ენერგიები არის იგივე ჩვენი გაიას ენერგიები ჩვენი დედამიწის ენერგიები წყლის ენერგიები რა არის წყლის ენერგიები არის სუფთა წყლის ენერგიები წმინდა ენერგიები არის პლაზმოიდური ენერგიები წყალი აჩშაეტ ამივაეთ ბიოვერს ბიოპოლს აღსკას და წყლის ძალით საერთოდ ხდება რა ქვია განკურნება ისცელენია დაწყურება დაპურება წყლით ფუნქციონირებთ ჩვენ საერთოდ ადამიანის ფიზიკაში არის 90% წყალი ჰაერში არის წყალი H2O წყალი ჰაერში ყველგან არის წყალი ხე სჭირდება წყალი ну ეს ყველა მიცით რომ წყალი არსებობს დედამიწაზე ხო წყლის ძალა წყლის ენერგია უდიდესი ენერგია აქვს წყალს წმინდა წყალს ანუ რომ ვიწყებთ დაუშვათ განკურნებას ხო უნდა ვთქვათ რომ აი წყლის ძალით აჩშავით წყლის ძალით ამივავის წყლის ძალით ისცელავით წყლის ძალით რა ქვია ნაპიტი ვაიუს წყლის ძალით ნასი შაიუს ამივავის ისცელავის დეზინფიცირავაიუს დეზინფიციროვდები რა არის ახლა ცეცხლის ძალა სანთლის ძალა და ცეცხლის ძალა არის ძალიან კაი ძალა იგივე კოცონის ძალა იგივე ხეს რო ვწვავთ ჭიაკოკონობა რასაც ქვია ხო ცეცხლი რა არის ანუ ამ დროს რა ქვია ცეცხლით სანთელი აგონში გაეთ всё დისტრუქციებს ნეგატივებს ლიებს რიხიებს პლახიებს ავსულებს ავძალებს ცეცხლში იწვება ყველა სახის დისტრუქციები ნეგატივები ცეცხლის ძალით ნაკვერჩხალზე თონეს პურს ავჭამთ თონეს პურებს ვაცხობთ ბუბლიკებს ვაცხობთ ცეცხლის ძალით ნაკვერჩხალზე მაგალითად საჭმელს ვადუღებთ ფეჩებზე პლიტებზე ხო რასაც ქვია ესე იგი ცეცხლის ძალა არის ძალიან კაი ძალა რა ქვია ცეცხლის ძალით რა ქვია იწვება ყველა სახის დისტრუქციები და ცეცხლს ვიყენებთ ჩვენთვის ვაბლაგა გასათბობად მაგალითად საჭმლის მოსახარშად მაგალითად წყლის ადაღასადუღებლად ყავის ასადუღებლად მაგალითად სანთელს რისთვის ვიყენებთ რომ სანთელს ვანთებთ სახში სანთელში შედის ცეცხლის ძალა წყლის ძალა ჰაერის ძალაც მიწის ძალაც რა ქვია სანთელს ვანთებთ სახში იმიტომ რომ სანთლის ძალით ცეცხლის ძალით წყლის ძალით ჰაერის ძალით რა ქვია ჰაერის ძალით დაიწვას დისტრუქციები ნეგატივები დაიწვას რა ქვია ენერგოპარაზიტები დაიწვან ბლოკები ცეპები ჩიპები მიპები იმპლანტები და დარჩეს მხოლოდ სიყვარული ჯანმრთელობა ცეცხლის ძალით ანუ თავს ვიცავთ ჩაი დაუშვათ უნდა წარმოიდგინოს ადამიანმა რომ არის სანთლების ბიოვერ ბიოპოლში ანუ სანთლები მის გარშემოა უნდა წარმოიდგინოს წყლის რეზერვუარები რომ წყლის რეზერვუარებით ისცელა ეცა წყლის ბანიობის გადის წყლის მდინარეებში თბილი პატოკებით ისცელა ეცა ადამიანი როდესაც ადამიანი იწყებს რა ქვია განკურნებას კიდე რა არის მზის ძალა მზის ენერგია მზე არის პლაზმოიდური ენერგია ელექტრომაგნიტური პლაზმოიდური ენერგია ეს დედამიწები ეკოსმო ენერგიებიც დაკავშირებულია ამ ელექტრომაგნიტურ პლაზმოიდურ ენერგიებთან
მზის ძალით საერთოდ ხდება ესე იგი თბილი რატოა მზე? თბილი რატოა მზე? იმიტომ რომ ლავა იქ ბევრი. ან ლავა, ან რა ვიცი, ლავა დედამიწის გულშიც არის ლავა. და დედამიწის გულშიც არის ლავა და მაგიტო ხდება რაღაცა, რაღაცა მაგას მე ვერ ავხსნი ხლა რა ხდება და რა ხდება, მაგრამ ჟიზნენის სილების ის ხდება, ჟიზნენი სილების ფუნქციონირება ხდება. ჟიზნენის სილების ფუნქციონირება ხდება. როგორც წყალში, მაგალითად თევზები ცოცხლობენ, ასევე ჰაერში ფრინველები, ასევე მიწაზე ცხოველები და ადამიანები ხო საერთოდ ვარსებობთ და ასე შემდეგ, ანუ ჩვენი სამყარო არის მრავალფეროვანი, ხო, მრავალფეროვანი. სიცოცხლის დამიხედვით, ანუ რა არის ჟივა? ჟივა არის ისევ ჩვენა ვართ, ჟივა, ჟიზნენის სილები ისევ ჩვენა ვართ. სამყაროში რა არის ჟივა? ჟივა რა არის? არის ჟიზნენის სილები. იგივე წყლის ჟიზნენის სილები, გაია ჟიზნერი, გაია რა არის? დედამიწა, დედამიწის ჟიზნენის სილები, დედამიწას რა ძალა? დედამიწას ტრიალებს, ბრუნავს, ატრანსფორმირებს ყველაფერს ასიკეთოთ და დედამიწაზე ხარობს როგორც ხე, როგორც ყვავილი, როგორც ცხოველი, როგორც და მრავლდება ეს ყველაფერი, ფუნქციონირებს ეს ყველაფერი სასიკეთოდ ვობლაგა ჩვენთვის. და მზე არის პლაზმოიდური ენერგია, რომელიც ასე ვთქვათ ეხმარება ტრიალში, ბრუნვაში, ფუნქციონირებაში, თუ რა ვიცი მე ახლა რაღაცა როგორც დედამიწას, ასევე სხვა პლანეტებს, მარს, ვენერას, რა ქვია და სხვადასხვა პლანეტებს. ანუ მზის გარშემო ბრუნავთ ხო ეს დედამიწა და ყველა პლანეტები, ანუ ელექტრომაგნიტური ველები, პლაზმოიდური ცეცხლის ველები თუ თბილთბილი ენერგოპატოკები არის მზე. საერთოდ მზის ენერგიები, მზის ლუჩები არის ძალიან კარგი, როდესაც უნდა სთხოვოს ადამიანმა ვსელენი, ვსევიშნი ვითხოვ მზის ენერგიებს, რომ მზის ენერგიებით აჩშაიოს ამივაი სისცელაიოს, მზის ენერგიებით ნასიშაიოს. ანუ უნდა წარმოიდგინოს ადამიანმა, რომ ვითომ ცოტა ადესა მაღლა, რა ქვია, ასტრალში და მზის პატოკებით, თბილთბილი მზის პატოკებით, მზის ენერგიებით, რა ქვია, ისცელა ეცა. ზალატოი ენერგიები, მზის ზალატოი ენერგიები. ეხლა რა არის ჟივა? ჟივა არის ისევ ჩვენა ვართ, ჟიზნენის სილები. ეს მზის ენერგიები სავსე, ჟივაც სავსე, აბსოლუტის ენერგიები რა არის? აბსოლუტის ენერგიები არის, რა ქვია, წყლის ძალა, ცეცხლის ძალა, ჰაერის ძალა, ქარის ძალა, მიწის ძალა, გაიას ძალა, მზის ძალა, იქ რა ქვია, კოსმოსილების ძალა, ხო, ეს არის აბსოლუტის ენერგიები. ჩვენ შევდგებით აბსოლუტის ენერგიებით, მინუს პოლუსებით შევდგებით ჩვენ. მაგნიტივაებაცა, ატმაგნიტივაეცა, ეს არის აბსოლუტის ენერგიები. აბსოლუტის ენერგიები უნდა თქვას ადამიანმა, რომ რა ქვია, აბსოლუტის ენერგიები ფუნქციონირებს ჩემთვის ვაბლაგა, ანუ ჩემთვის სასიკეთო, იქ ჰაერის ძალა, ის ცეცხლის ძალა, ის წყლის ძალა, ის ბუნების ძალა, ის ჟივას ძალა, ის გაიას ძალა, იქ მზის ძალა, მზის ელექტრომაგნიტული, რა ქვია, ლუჩების, სხივების ძალა, პატოკების ძალა ფუნქციონირებს ჩემთვის სასიკეთოდ და არის კიდე კოსმოენერგიები. კოსმოენერგიები, მირ ენერგიები, კოსმოენერგიები რა არის? ანუ სულის ძალა, სულის ენერგიები. ყველა სულს აქვს თავისი კრისტალები, ყველა სულს აქვს თავისი იერარქიები, ყველა სულს აქვს თავისი ოპიტები, ყველა სულს აქვს თავისი, ასე ვთქვათ, რა ქვია, დასპეხები, რასაც ქვია, ოპიტები, დასპეხები, იერარქიები და ეს კოსმოენერგიებით ეს სულები განვითარდნენ ისე, რომ უკვე იმ მზის ენერგიებსაც ფლობენ, ის კოსმოენერგიებსაც ფლობენ. კოსმოკანონი რა არის? კოსმოკანონი არის, რომ არ მიაყენოს ზიანი სხვას და არ უნდა მოგაყენოს არავინ ზიანი. აი ეს არის კოსმოკანონი. კოსმოენერგიები რა არის? რომ ეს დაუშვათ სული რომ გაფრინდება დედამიწისა და აღარ უნდა დედამიწაზე ვაპლაშენია გაიაროს, წავიდა დაუშვათ რა ქვია სხვა პლანეტაზე, ხო? სხვა პლანეტაზე
რა ქვია, რომ გაიაროს თავისი ვაპლაშენია. სხვაგან ხო ან მზის ენერგიებზე, ზალატოი ენერგიების ვაპლაშენია გაიაროს ან რაღაცა, ხო? ეს იქ არის სხვა სტრუქტურები, სხვა რაღაცეები, სისტემები, სხვანაირი, ხო ეხლა ჩვენ ადამიანებმა არ ვიცით მზეზე რა სტრუქტურებია, ხო, მაგრამ ეს სულისთვის შეუძლებელი არ არის. სულისთვის ყველაფერი შესაძლებელია. მოინდომებს სული წავა და მზეზე გაივლის ვაპლაშენიას. რა პრობლემაა ეხლა? იქ მზეზე ანგელოზებიც არიან. არიონცებიც არიან. მზის ღმერთებიც არიან, დვარეცებიც არიან, ტვარეცებიც არიან და უნდა სულს მზეზე გადის ვაპლაშენიებს, უნდა სულს მარსზე გადის ვაპლაშენიებს, უნდა სულს ვენერაზე გადის ვაპლაშენიებს, უნდა სულს რა ვიცი, სხვადასხვა იმებზე გადის ვაპლაშენიებს. კოსმოსებში რა, კოსმოსებში. ხო, ეხლა ეს რა ქვია, პლანეტები არის ყველა ილუზიური პლანეტები. ილუზიური პლანეტებს ეძახიან, იმიტომ რომ მექანიზმებზე არის დაფუძნებული და აკონტროლებენ ენერგიები. აკონტროლებენ ავტომატიზმის ენერგიები. ეხლა დედამიწა რო ბრუნავს მზის გარშემო, ხო? პოჩისავოის სტრელკი. ისე ხო არა ბრუნავს პროცილჩისავოის სტრელკი. ეს არის უკვე რაზრუში წლიანი ენერგიები, ხო? შეიცვლება რაღაცა, ანუ ილუზიური კი არა, ილუზიური მექანიზმებზე არის ეს რაღაცა. აწყობილი ეს პლანეტების ბრუნვა აქეთ იქით, ხო და ეძახიან ამას, რა ქვია, რას ეძახიან, მე რა ვიცი რას ეძახიან. ისე კი რას ეძახიან და ავტომატურ თუ მექანიკურ, ელექტრომაგნიტურ იმებს რა, ბრუნვებს რა ეძახიან ესე. მერე რას ეძახიან ეხლა, როგორ ხდება სულის გადაადგილება, დაუშვათ გვინდა ავიდეთ ასტრალებში, ხო? სინათლის და მიხედვით, სინათლის სიჩქარის და მიხედვით გადაადგილდებიან სულები. და იერარქიების და მიხედვით და ენერგიების და მიხედვით. თუ სული არ არის დამძიმებული, დეგრადირებული, არ არის სული და სული არის განთავისუფლებული იმ ბლოკებისაგან, იმ ცეპებისაგან, იმ კარმებისაგან, იმ რაღაცა ცოდვებისაგან, თუ ცრუმწამსებისა და აი მითვისებული, საკუთრებელი რაღაცეებისაგან, თუ არის სული განთავისუფლებული და აი მძიმე ტვირთებისაგან, სული ადვილად გადაადგილება. ეხლა უნდა მზის სისტემაში წავა, სინათლის სიჩქარის და მიხედვით, უნდა იქ წავა, რა ქვია, მარსზე, ვენერაზე, ნუ მარსზე არავის არ ურჩევ გაფრენას, იმიტომ რომ იძახიან მარსზეო ბაივოი რაღაცეები არისო, ექსპერიმენტალური რაღაცეები არისო, ასევე სირიუსების არაქებენ, სირიუსებსეო ექსპერიმენტებს აკეთებენო. ჯობია რომ ვაფშე მზის იქით გაფრინდეს სული, თუ ეყოფა ძალა და ენერგიები და იერარქიები, იმიტომ რომ მზეც კიდე ის არის რა, ილუზიური რაღაცა მექანიზმი არის რა, სადაც ხდება ამ რა ქვია, ცივილიზაციების თამაშები რა, იგრები, თამაშები, ვაპლაშენიები და დაჩაგვრები. მე ვარ უფროსი, შენ ვინახარ და მე მორჩილე. ეს ჩემია ყველაფერი, ეს მე შევქმენი. ნუ ანუნახები თუ ყველა ანუნახები არ არის, ბევრი განთავისუფლდა ეხლა. ეხლა რა არის ანგელოზების ენერგიები? ანგელოზების ენერგიები არის ისევ ჩვენა ვართ ანგელოზების ენერგიები. ყველა ადამიანში დევს ბაჟესტვენი ენერგიები, ბაჟესტვენი დნკ, ბაჟესტვენი კოსმოენერგიები, ბაჟესტვენი ჟივას ენერგიები, ბაჟესტვენი აბსოლუტის ენერგიები, ბაჟესტვენი იგივე გაიას ენერგიები. ანგელოზები ვართ ისევ ჩვენ. ანგელოზების ენერგიები, ჟივას ენერგიები, აბსოლუტის ენერგიები, რა ქვია, გაიას ენერგიები, კოსმოენერგიები, მზის ენერგიები ვართ ისევ ჩვენ ადამიანები ვართ ისევ ჩვენ ანგელოზების ენერგიები. ეხლა ყველა სულში არის ანგელოზების ენერგიები. ყველა სულში, როგორც კოსმოსულში, ისე პლაზმოიდურ სულში, ისე რა ქვია, იმის სულში, რა ქვია, რეპტილიის სულში, იმის სულში, ამის სულში, ყველა სულში არის ანგელოზური ენერგიები, ბაჟესტვენი ანგელოზური ენერგიები. რატო? იმიტომ რომ ღმერთმა, ანუ თავიდან პერვაისტოჩნიკა, რას ეძახიან პერვაისტოჩნიკა, თავიდან რა იყო? თავიდან იყო ანგელოზების ენერგიები, ხო? თავიდან იყო ღვთიური ენერგიები, ბაჟესტვენი ენერგიები. მერე ზოგმა ამ ვაპლაშენიებისა და ამ რა ქვია, ვაპლაშენიებისა და ამ რა ქვია, ევოლუციების დროს და ამ
რა ქვია ევოლუციების ვაპლაშენების დროს ზოგმა სულმა განიცადა დეგრადაცია ზოგმა რა ქვია დავამცირეთ ერთმანეთი ზოგმა ცუდი გავუკეთეთ ერთმანეთს ზოგმა რა ქვია ნუ დაგვავიწყდა რა ისტორია შევცვალეთ დავriet ყველაფერი ნუ ან აგვირიეს ყველაფერი რეპტილიებმა და არხონტებმა ან ჩვენ თვითონ რაღაცა დავriet თუ რა ვიცი რა გავაკეთეთ ეხლა მაგას ვერავინ ვერ გამოიცნობს ადრე რა იყო იმისი ძიება საჭირო არ არის დავriet ყველაფერი დაგვერია ყველაფერი და დაგვავიწყდა ჩვენ ვართ ბაჟესტვინი ენერგიები ჩვენ ვართ ანგელოზების ენერგიები ჩვენ ვართ იგივე ჟივები იგივე აბსოლუტები იგივე კოსმოსილები იგივე კოსმოსულები იგივე კოსმოძალები იგივე ანგელოზების სულები რომ აბსოლუტი ვართ ჩვენ ცოცხალი ადამიანები ჟივები ვართ ჩვენ ცოცხალი ადამიანები თავარია შევცვალოთ ჩვენი პროგრამები ჩვენთვის სასიკეთოდ ერთმანეთისათვის სასიკეთოდ და ჩვენი პროგრამები, ჩვენი ენერგიები არ გამოვიყენოთ ჩვენთვის საზიანოდ, ან ერთმანეთისათვის საზიანოდ, ან სხვისთვის საზიანოდ, რა ვიცი ეხლა. თავარია ადამიანმა თავისი ძალები მარტო ჩემია, მე ვარ აქ უფროსი და მე მორჩილე, მაგიტო კი არ უნდა გამოიყენოს. ადამიანმა უნდა გამოიყენოს თავისი ენერგიები თავისთვისაც სასიკეთოდ, სხვებისთვისაც სასიკეთოდ. ხო, ეხლა რა არის, რა მინდა ეხლა ვთქვა? ეს არის ვსელენი, ვსევიშნი, ღმერთები, ბაჟესტვინი ენერგიები ვართ ისევ ჩვენ, რა ქვია, ისევ ჩვენა ვართ, ისევ ხალხი. ხალხს აქვს უდიდესი ნიჭი, უდიდესი განვითარების, ევოლუციის ნიჭი. თავარი ადამიანებმა არ დავჩაგროთ ერთმანეთი, არ ავცემოთ ერთმანეთს, თავში არ უტყათ ერთმანეთი, არ რა ქვია, ვაკრიტიკოთ კი არა და არ ხო რა არ დავბლოკოთ ერთმანეთი და არ რა ქვია გადავიყვანოთ ერთმანეთი არც ჭკუიდან და არც გზაკვალი არ აურიოთ ერთმანეთს ეს სატანური რაღაცები არ გავაკეთოთ ერთმანეთს რა ქვია ხელი შეუწყოთ განვითარებაში ერთმანეთს ხელი შეუწყოთ ევოლუციაში და ადამიანმა ის თუ ისწავლა მანქანის ტარება ადამიანმა ის თუ ისწავლა პიანინოზე დაკვრა ადამიანმა გიტარაზე დაკვრა თუ ისწავლა და გამოიგონა გიტარა ადამიანმა რა ქვია სარეცხის მანქანა თუ გამოიგონა და ტელევიზორი თუ გამოიგონა და კომპიუტერი თუ გამოიგონა ეს ყველაფერი ადამიანის შექმნილია ხო ესე იგი ადამიანს აქვს იმის ნიჭიც რომ თითოეული ადამიანს გაიხსნა სტრეცი გლაზი სულის გლაზი ღვთიური გლაზი აფრინდეს როგორც ასტრალებში ისევე კოსმოპლანეტები და რა ვიცი ახლა ასტრალები რა არის ასტრალები არის ისევ ჩვენი ენერგიები ჩვენი სისტემები ჩვენი სტრუქტურები და ის რა ქვია იქ ასტრალებში ჩვენს მატრიცებს ჩვენს სულის სისტემებს სულის სტრუქტურებს ჩვენს მატრიცებს ბიოსისტემებს ბიოსტრუქტურებს ეს დამპყრობლები რასაც ეძახიან ვითომ ეს ბესები სერები რები გრები არხონტები ეს იგივე სულები არიან რომლებიც ვაპლაშენიებში არ მოდიან იმიტომ რომ რა თუნდაც იმათ ვაპლაშენიები ისინი ადამიანებზე მანიპულატორობენ ენერგიებს ისედაც ხაპავენ ზოგი არის ახლა გარდაცვლილი სული ნეოპაკოინის სული რომ უნდა რომ წავიდეს რა ქვია გაფრინდეს თავის სამყაროში არა ვერ მიფრინავს იმიტომ რომ ეს ბესები ბლოკავენ და ესეთი რაღაცები ბესები კი არა და ეს რა ქვია სარწმუნოებითი პროგრამები და ეგრეგერიანული პროგრამები და ცრურწმენული პროგრამებით იბლოკება სული რა ვერ გამოვიდა ვერ მოიაზრა ის რომ ეს არის ესე კი არა ეს ილუზიური თამაშებიდან ვერ გამოვიდა სული ესე კი არა ეს უნდა იყოს აი ესე როგორც მე მინდა რომ იყოს რომ ვარ თავისუფალი ადამიანი რომ ეს ეკონები ეს ღვთისმშობლის ეკონი ის იესო ქრისტეს ეკონი ის რაღაცა ეკონი ხო ესენი უკვე იყვნენ გაიარეს თავის ვაპლაშენია წავიდნენ თავიანთ რა ქვია იმებზე რა ქვია პლანეტებზე მირებში მეჟმირებში გაფრინდნენ თავიანთ იერარქიებში და ეს ეკონები კი არ ამშველის მე ის ჩემი ენერგიები მშველის ღვთიური ენერგიები ამ ჩემი ღვთიური ენერგიებით ვუკავშირდები მე
ჩემს სულს, ჩემს ვიშიას, ჩემს ანგელებს, ჩემს არხანგელებს, ეს ანგელები, არხანგელები ვართ ისევ ჩვენ, ეს ბაჟესტვინი ენერგიები ვართ ისევ ჩვენ, ეს ჟივას ენერგიები ვართ ისევ ჩვენ. ეს იესო ქრისტე რომ გვასწავლა რაღაცა, ხო იესო ქრისტეს როგორ უკავშირდებით, ისევ ჩვენი ენერგიებით უკავშირდებით, იმ ეკონებითა და სურატებით კი არ ვუკავშირდებით, აზრებით, ფიქრებით ვუკავშირდებით იესო ქრისტეს. იმ ღვთისმშობელ მარიამს როგორ ვუკავშირდებით, ისევ აზრებით, ფიქრებით ვუკავშირდებით. ის არხანგელ მიხაელი ვინ არის? არხანგელ მიხაელი ვართ ისევ ჩვენ. ჩვენია, ყველასია ის არხანგელ მიხაელი. მარტო ერთის კი არ არის, ის იესო ქრისტეს როგორც ჰქონდა ის სისტემა, სტრუქტურა, ხო რა არის იესო ქრისტე? იესო ქრისტე არის სიყვარული, სიხარული, ბედნიერება, ჯანმრთელობა, ურთიერთპატივისცემა, ურთიერთგაგება, ურთიერთდაფასება. არხანგელ მიხაელი რა არის? არხანგელ მიხაელიც ეს არის სიყვარული, სიხარული, ბედნიერება, ჯანმრთელობა. ეს თითოეულ ადამიანში დევს. ანუ безусловный любовь რა არის? безусловный любовь, ღვთიური безусловный любовь რა არის? რომ მარტო მე კი არა, მე ვარ მაგარი, შენ ვინა ხარ? აქ მე ვარ მაგარი. безусловный любовь ის არის, რომ რა ქვია, безусловный любовь, რომ გიყვარს როგორც შენი თავი, ისე სხვა. გინდა განვითარდე როგორც შენ, ასევე ევოლუცია გინდა განიცადო, ასევე სხვა სულმა გინდა რომ განიცადოს ევოლუცია თავისთვის წარსიკეთოთ. მე ჩემთვის მინდა განვიცადო ევოლუცია, ჩემთვის წარსიკეთოთ. არხანგელ მიხაელი, არხანგელ რაფაელი, ეს არის რა ქვია, ენერგია, სისტემა, სტრუქტურა, ბაჟესტვინი ენერგია, სისტემა, სტრუქტურა, რომლებიც ვართ ისევ ჩვენ და ეს ჩვენი გენებია, მაგრამ ჩვენ ეს დაგვავიწყდა და გადავედით იმ რა ქვია, ხატების თაყვანისცემაზე, ცრურწმენებზე და უკვე ჩვენი თავის გაღვიძებაზე კი არა ვფიქრობ, ჩვენი სულის გაღვიძებაზე, რომ განავითაროთ ტელეპათია, რომ განავითაროთ თვალები, ხედვები, აზრები, ფიქრები, გრძნობები, ენერგიები, ამის განვითარებაზე კი არა ვცდილობთ. ვცდილობთ იმაზე, რომ აი ხატს ვეთაყვანოთ. ან იქ გორაზე სალოცავებს ვეთაყვანოთ. აი ესეთი რაღაცები ცოტა უნდა ამოიგდოს ადამიანმა თავიდან, უნდა დაივიწყოს, რომ განვითარდეს ადამიანი, ევოლუცია განიცადოს სულმა თავისუფლად. ეს არხანგელ მიხაელი, არხანგელ რაფაელი, არხანგელ ლორია ვართ ის ყენები სულები მემორჩილო, არავის მორჩილი არავინ არ არის. თუ ადამიანი გაზიანებს, ზიანს გაყენებს, უნდა უთხრა, აბა მომშორდი, აბა გასრიალდი აქედან, არავის არ აქვს უფლება ჩემ სულზე ითამაშოს, არავის არ აქვს უფლება ჩემ ტვინზე ითამაშოს, არავის არ აქვს უფლება ჩემს ფსიქიკაზე ითამაშოს, არავის არ აქვს უფლება ჩემს ნერვებზე ითამაშოს, არავის არ აქვს უფლება ჩემ ქალულ ენერგიებზე ითამაშოს. აბა მომშორდით, გასრიალდით აქედან, პარაზიტებო და მატრიცისტებო, გააფსით ჩემბიოველი ბიოპოლიდან შორს, ასე უნდა უთხრას ადამიანმა. ყველა ავსულსა და ავძალა, ზოგი იტყვის, ავისული არ არსებობს, ავისული არ არსებობს და არ არსებობდა ადამიანი, სანამ არ გაბოროტდა სული, სანამ სულმა ეგოისტობა არ დაიწყო. აი მე უფრო უკეთესი ვარ, მე მაგარი ვარ, შენ ვინა ხარ, მე მაგარი ვარ, შენ ვინა ხარ. აი სანამ არ გაბოროტდა სული, ავისული არ არსებობდა. მაგრამ მე ისე გაბოროტდა და ისე გაბოროტდა, რომ გახდა ავისული და რა ქნას ეხლა. მოეწონა, რა კაია, ყველას ჩაგრავ, ყველას ვურტყავ, ყველას ვქურდავ, ყველას ვაყაჩაღებ და მოეწონათ რეპტილიებს ეხლა ადამიანებზე ნადირობა, სულებზე ნადირობა და გახდნენ ავისულები. თორე რეპტილიებიც იგივე რეპტილია რა არის, ეხლა დრაკონები არა. დრაკონები კიდე. დრაკონები რა არის? დრაკონი არის ცხოველი. ცხოველი. ლომი რა არის? ცხოველი. პლაზმოიდური სული. რეპტილია რა არის? ცხოველი, პლაზმოიდური სული. გახდნენ ეს პლაზმოიდური სულები, ცივსისხლიანი სულები, ბოროტები. იგივე ეშმაკი რა არის? იგივე ეშმაკი არის გაბოროტებული ანგელოზი, რომელიც გახდა გაბოროტებული ანგელოზი.
თავისი ეგოისტობის გამო, რომ ეს ჩემია, შენ ვინახარ, მე უფრო მაგარი ვარ, შენ ვინახარ, აი მაგითო გახდა ის ანგელოზი გაბოროტებული სული. ეხლა რა არის ინსტრუმენტები, რა უნდა ვთქვა, კიდე არის ერთი კანალი, აი ეს არგო აი ეს კანალი, რომელიც იძახის, რომ ჩვენა ვართ ანგელოზები, ჩვენ სულებს აი ეს არის არგო, აი ეს კანალი, თავისი სლიპერი, ოპერატორი, ფსიოპერატორი, ანუ რეგრესოლოგები, რომელიც იძახიან, რომ ჩვენ ვართ მაგრები, ჩვენთან არიან ანგელოზები, ჩვენთან არიან გალაქტიკი ფედერაცია, გალაქტიკი პოლიცია და ჩვენ სულს, რა ქვია, სულებს ვათავისუფლებთ და ჩვენ აგვაქვს ინსტრუმენტები და ჩვენთან არიან ანგელოზები და არხანგელები და ანგელოზები და არხანგელები არიან ყველგან, მარტო არგოსთან არ არიან. არხანგელ მიხაილ და ანგელოზები და ანგელოზური DNK, ანგელოზური სტრუქტურა თითოეულ ადამიანს აქვს. მატრიცებში ასვლის ძალა თითოეულ ადამიანს აქვს, თითოეულ იმას აქვს, რა ქვია, თითოეულ სულს შეუძლია. თითოეული სული ინდივიდუალურია და განუმეორებელია. ეხლა ამ რა ქვია სკოლა არგომ, მაგალითად მე მივწერე, რომ მე მინდა თქვენთან სწავლა, მე მეუნება შენაო მაგი ხარო, მაგია ხარო, შამანი ხარო. ისიც ვერ გავგია ამ სკოლა არგოს, მე მაგი ვარ, შამანი ვარ, ანგელოზი ვარ, პლაზმოიდი ვარ, სერი ვარ, არხონტი ვარ, თუ კოსმოსული ვარ, თუ გრედიენტი ვარ, თუ რა ვარ, ისიც ვერ გავგია ამ არგოს. და ეს არგო მეუნება, რომ ცეცხლს რო ამთეფო და საკმეველს რო ამთეფო, ისაო, რა ქვია, ეს არისო, სრულწმენა არისო, ცეცხლი და სანთელიო სრულწმენა არისო. და ჩვენაო, რას ამბობ, ჩვენაო ანგელოზების ენერგია გვაქო და ჩვენაო გვაქო ინსტრუმენტებიო და მზის ენერგიები გვაქო და ჟივა გვაქო. არტისტ-აფერისტები რასაც ქვია? არტისტ-აფერისტები. და რატომ? ჟივა აქვს ყველა ადამიანს, ყველა სულს, იმ პლაზმოიდურ სულსაც, იმ ეშმაკსაც, იმ ბესაც, იმ რეპტსაც, იმ კოსმოსულსაც, იმ ვაპლაშენიეთში მოსულსაც, იმ ნეოპაკოისაც, ჟივას ენერგიები და ჟიზრინის სილები სული არის მარადიული. ჟივას ენერგიები, ჟიზრინის სილები აქვს ყველას. მზის ენერგიები აქვს ყველას. ბაჟესტვინი DNK-ები აქვს ყველას, კრისტალები აქვს ყველას სულს აბსოლუტურად. ბრილიანტები, კრისტალები, რაღაცა რესურსები ყველა სულს აქვს აბსოლუტურად. ანგელოზები ვართ ისევ ჩვენ, ჟივები ვართ ისევ ჩვენ და ანგელოზები და რა ქვია, ანგელოზები და ანგელოზური სტრუქტურები ისევ ჩვენა ვართ და ანგელოზური სტრუქტურები, ანგელები, არხანგელები, კერუფიმები, სერაფიმები ისევ ჩვენა ვართ. ჩვენი სტრუქტურებია ეს, რომელიც ჩვენ დაგვავიწყდა, რომელიც ჩვენ აღარ გვახსოვს, რომელიც ჩვენ ვერ ვიყენებთ, ვერ ვიხსენებთ, სწორად ვერ ვიყენებთ, ვერ ვიხსენებთ. არის ეხლა მეორე ისა, რომ რა ქვია, მოითხოვა ადამიანმა ჟივას ენერგიები და როცა ადამიანი ითხოვს ჟივას ენერგიებს, მიეცემა ის ჟივას ენერგიები. როცა ადამიანი ითხოვს ბაჟესტვინი ენერგიებს, მიეცემა ეს ენერგიები. რა ქვია, მატრიცა და სისტემები მუშაობს ესე, როცა ადამიანი voля izjavляет, свобода воли სულის სახელითა და ძალებით, ხო? მიეცემა ეს ანგელოზების ენერგიები, ჟივას ენერგიები, აბსოლუტის ენერგიები ყველგანა. საქართველოშიც, გერმანიაშიც, ამერიკაშიც, რუსეთშიც, თურქეთშიც ეს არის ბაჟესტვინი ენერგიები. თავარი ადამიანმა მოითხოვოს სულის განთავისუფლება, რომ მე მინდა ჩემი სული იყოს თავისუფალი. ღმერთებო, ანგელოზებო, ვიშესვეტლიესილებო, ვიშესვეტლიე კურატორებო, დაეხმარეთ ჩემ კურატორების სისტემები არის ყველგან, იგივე კურატორები ვართ ჩვენ. ჩვენც აგვაქვთ კურატორების ისა, ყველა სულს აქვს ეს ფუნქციები. ყველა სულშია ჩადებული ეს კურატორობის ფუნქციებიც, ანგელოზების ფუნქციებიც, სიკეთის ფუნქციებიც, ზიზღის ფუნქციებიც, ფსიბოროტის ფუნქციებიც, მარტო ანგელოზების ფუნქციები კი არა, სიბოროტის ფუნქციებიც აქვს სულს ჩადებული.
უკვე მახსოვრობაში რატო ეს სული დაიბადა ერთხელ მოკლეს აწამეს, სული დაიბადა ორჯერ მოკლეს აწამეს, სული დაიბადა მესამეჯერ, რა ვიცი ახლა ადრე ისეთი ის იყო არეულობა, დარეულობა, რომ ყველა ერთმანეთს ამკლავდით. ყველასაა კარმა ჩადენილი. აბსოლუტურად ყველას. არავინ არ თქვას, რომ მე მოვედი, ახალი გაჩენილი სული ვარ, მე კარმა არა მაქვს. ამ დედამიწაზე თუ არა კარმა ჩადენილი. სხვა იმაზე აქვს კარმა ჩადენილი, ამ ზის პლანეტაზე, ან სხვა პლანეტაზე, ან მეჟმირია პლანეტებზე აქვს კარმა რაღაცა ჩადენილი. და იმიტომ ჩამოვიდა აქ დედამიწაზე, რომ გაიაროს რაღაცა ოპიტი გაკვეთილები ალბათ. ხო, ან დაატყვევეს და ჩამოვიდა, მაგალითად, ბევრ სულს ატყვევებენ. ჩამოვიდა სული გაიაროს ოპიტები, იმას შეატენეს იქ 1000 დაგավորები, იმას შეუცვალეს, აურიეს, რა ქვია, ჟიზნინი წიგნები, რასაც ეძახიან, ჟიზნინი წიგნები, დაადეს რაბსკია შენიკები და სული ვეღარ გაიარა ოპიტები და ჩარჩა კალისოს სანსარებში. მაგრამ ამ სულში მაინც არის ეს ბაჟესტვინი ძალა და გადარჩა, არ გაბოროდა, რატო არ გაბოროდა? იმიტომ რომ ამაში ისევ სული არის, აბსოლუტი სული არის, ჟივა სული არის, ანგელოზების სული არის, ის არხანგელ მიხაილიც, არხანგელ რაფაელიც, ის ღმერთიც, ის რა ქვია, რაფაელიც, ის რა ქვია, სულში ბაჟესტვინი დენკა, რას ქვია, რომ სულში ეს კრისტალებით, ჟემსუგებით, ნიჭებით, დასპეხებით და ოპიტებით და ეს არის და ამისი წართმევა უნდა